მოგესალმებით. დღეს გესაუბრებით ისევ და ისევ ფინანსურ ბაზრებზე. ეს არის სავალუტო ბაზარი. განვიხილავთ დინამიკას, შევაფასებ ზრდის ეტაპებს და ასევე გეტყვით, რომ ამ საქმიანობაში წარმატებისთვის საჭირო არის ძალიან სპეციფიური ცოდნის ქონა, პრაქტიკა ძალიან დიდი და მხოლოდ ამის შემდეგ გვეძლება შანსი ვიფიქროთ წარმატებაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი შანსი არ მოგვეცემა ხოლმე. ამიტომ მოუმზადებელი ნუ დავიწყებთ ამ საქმეს, რადგანაც ეს ძალიან მტკივნეული იქნება ნერვებისთვის, თვალებისთვის, ფინანსური მდგომარეობისთვის. მოგიწოდებთ მხოლოდ ფინანსური განათლების ამაღლებისკენ, როცა გვექნება ცოდნა ძალიან მაღალ დონეზე, ჩვენც მოტყუებას ვერავინ ვერ შეძლებს არც ამ საქმეში, არც სხვა საქმეში. გისურვებ წარმატებებს და მოусმინეთ ჩემ შეფასებას. თქვენ ხედავთ დინამიკას იანვრიდან დაწყებული დეკემბრის თვის ჩათვლით დღემდე. შევხედოთ უფრო კონკრეტულად. ზრდა 132%, ყველაზე ნეგატიური სიტუაცია იყო 20%-ით კლება, გარიგებათა რიცხვი 139. სიზუსტე 69%. ვაკვირდებით გრაფიკულ დინამიკას. არის პერიოდები ზრდის, არის პერიოდები კლების, მაგრამ აი ეს არის 2025 წლის იანვრიდან დეკემბრის ჩათვლით დინამიკა. თქვენ თვითონ ხედავთ, რამდენად მზარდია ეს დინამიკა.